Ავღანეთში ისლამურ რესპუბლიკაში ბაგრამის ავიაციო ბაზის მიმდებარე ტერიტორიის პატრულირების საქართველოს შეიარაღებული ძალების სამი სამხედრო მოსამსახურე მსუბუქად დაიჭრა. ამ შესახებ ნათქვამია საქართველოს თავდაცვის სამინისტროს განცხადებაში, როგორც უწყებაში აღნიშნავენ, მესამე ქვეითი ბრიგადის 31 ქვეითი ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეების მაიორ პაპუნა ხორავას, კაპრალ ომარ ბერიძისა და კაპრალ გუგზარ ოსაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ამ დროისთვის ქართველი სამშვიდობოები ბაგრამის ავიაციო ბაზის სამხედრო ჰოსპიტალში იმყოფებიან, სადაც მათ საჭირო სამედიცინო კვლევები უტარდებათ. მესამე ქვეითი ბრიგადის 31 ბატალიონი ბაგრამის ავიაციო ბაზაზე ამერიკის შეერთებული შტატების სარდლობის დაქვემდებარებაში მტკიცე მხარდაჭერის მისიას ასრულებს.